მიუხედავად დიდი ტკივილისა და გლოვისა, რაც კათარზისში არის დღესდღეობით, მაინც აგრძელებს ჩვეულ რიტმში მუშაობას, ოღონდ ახალი სახელწოდებით და დღეიდან კათარზისი ასპარეზზე გამოვა, როგორც მერაბ გორდეზიანის სახელობის ესტაფონის კათარზისი. Катарзиси, ჩვენი ეს არის ძალიან დიდი ოჯახი, როგორც ჩვენი თანამშრომლების, ასევე ჩვენი ბენეფიციარების შემადგენლობით და ჩვენ ყოველთვის ზრუნავთ მათი კეთილდღეობისთვის შესაძლებლობების ფარგლებში. Მინდა გითხრათ, რომ დღეს არის 15 ოქტომბერი და სამწუხაროდ მამას დღეს უნდა შესრულებოდა და ვერ შეუსრულდა 74 წელი. Ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენი ერთ-ერთი ბენეფიციარის დაბადების დღეც არის და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მისთვის გაგვეკეთებინა და ახალი პროექტისთვის ჩაგვეყარა საფუძველი. ეს არის ახალი სიცოცხლის პროექტის სახელწოდება. Როდესაც ადამიანი იბადება, ეს ყველაზე დიდი დღესასწაულია და ახალი სიცოცხლე ჩდება ხო ამ ქვეყანაზე. Ამიტომ მამიკოს სახელით ჩვენ ამ პროექტს ჩაუყარეთ საფუძველი და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი დასაწყისია. А шеварчиет, რა თქმა უნდა, იუბილარი. Ეს იუბილარი გამოვალამაზეთ, გავპრანჭეთ, ასე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი სალონის ოცნების სახლის ხელმძღვანელის დახმარებით. Ქაბატონი თამრიკო სარალიძე აქტიურად არის ჩართული ჩვენთან აი ასეთ ღონისძიებებში. ჩვენ რამართსაც გვყავდა ეს ქალბატონი და ყველანაირი პროცედურები ჩაუტარეს. არამარტო თმების შეღება, მაკიაჟი და ვარცხნილობა და ასე შემდეგ, ქალბატონმა თამარმა საჩუქარიც კი გადაცა ოცნების სახლის სახელით. Აგრეთვე აქტიურად ჩაერთო ყვავილების მაღაზია ფლორმანია და მისი ხელმძღვანელი ნინო კვინიკაძე, რომელმაც არაჩვეულებრივი თაიგული გადაცა ჩვენს იუბილარს და ძალიან გაახარა ქალბატონი ლუდმილა. Მეც ჩემი მაღაზიიდან ჩემი ცირედი წვლილი შევიტანე და სასაჩუქრო ვაუჩერი გადავეცი ასლარიანი და საუკეთესო კაბა შევარჩიეთ იუბილარისთვის, რომელმაც ძალიან გაახარა აგრეთვე ჩვენი იუბილარი. Მოკლედ, მე რა მინდა ვთქვა, ჩვენ კი ვფიქრობთ, რომ იყოს კეთილი საქმე დანერგილი კათარზისში, მაგრამ მარტო ჩვენ ამას ვერ შევძლებთ, რო არა მსგავსი კეთილი ადამიანების ირგვლივ ყოფნა, რომელსაც ჩვენ რაიონის თანამოქალაქეები წარმოადგენენ. ეს აქცია პირველი დღეა და დაიწყო, მაგრამ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ისევ იმ კეთილი ადამიანების დახმარებით. ყველა ბენეფიციარისთვის ჩვენ გვაქვს სურვილი ასეთი ლამაზი დღე ვაჩუქოთ და გაულამაზოთ მათ ის დღე, რომ იყოს დაუვიწყარი, მათმა იგრძნო, რომ ჩვენ მათ ყურადღებას ვაქცევთ და არამარტო ჩვენ, ყველა თანამოქალაქე მათ გვერდით არის და იზიარებენ მათ ბედნიერებას. Мне არის ბედნიერება, ისეთი ბედნიერება, სიტყვები არ ყოფილის, ჩემ ცხოვრებას ჩამისწავლა დღე არადროს არ მქონია. დიდი მადლობელი ვარ კატარზის თანამშრომლებს, ამ ლამაზ გოგოებს, ყველას, ვინც აქ მუშაობს.